მეგობრებო, ამასობაში 15 იანვარია, ღამის 4 საათი და ესეთი ახალი ამბავი წამოგვეწია, რაღა დამაძინებს. დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი გვერდი ნეონიუს 2020 და აგრეთვე ჩემი YouTube არხი, Facebook გვერდი, Telegram არხი და სურვილის შემთხვევაში გააკეთეთ დონაციები, ანგარიშის ნომრები დევს პროფილზე. ხო, გახარია იყო მოკლედ რეაქციაში გრიგოლიასთან რა და მათ შორის განიხილავდა ეს რა ქვია, აი ამ აბუ-დაბიში მომხდარ იმას რა, ეგ სარქვამლო და სასტამარო ვიღაცა ცემეს და ხო, ძალიან ბევრი რაღაცები ილაპარაკა, ეს როგორ შეიძლება, ის როგორ შეიძლება. ხო და ხო იცით, კარმა ეგეთი რამეა და მოკლედ გახარიაც გალახეს რა. ხო, აი ხა გავცეთ რა ინფორმაცია ბათუმში სასტუმრო შერატონში გაგვილახეს ჩვენი გახარია რა. გახარია თვალთხარია. აუ ვიღაც ცახარაძე და სასტავიო რა. ნუ ქოცებმა რა ტოჟე ალბათ პარლამენტარებმა შერატონში კადრები ჯერჯერობით არ არის, მაგრამ რაღაცები გაიჩითება ეხა შერატონი დაკამერებული იქნება ყველაფერი და ხვალ ნახავთ როგორი ნაცემია ჩვენი ყოფილი ქოც პრემიერ-მინისტრი, ამჟამად ოპოზიციონერი გიორგი გახარია. ხო. რო დასავლელი წარსულში რუსეთში მოღვაწე ტიპი. ო, აი ესეთი ამბავია მოკლედ რა. ვენი არ ვიცი და მე ამ ვერ დავიძინებ.